პრეზიდენტი ნაციონალური მოძრაობის წევრებს მიმართავს და ახალ ინიციატივებს თავაზობს. მიხეილ სააკაშვილის მიმართვა პრეზიდენტის ფეისბუქის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. ის, რაც ახლა საქართველოში ხდება, ეს არის ძველი კორუმპირებული ელიტის მიერ ვარდების რევოლუციის წინააღმდეგ აღვირახსნილი რევანშის მცდელობა და ეს, როგორც ყველა რევანშიზმი და ყველა წარსულზე ორიენტირებული მცდელობა, ისტორიულად განწირული ამ მარცხისთვის, ამბობს სააკაშვილი და თანამოაზრეებს მოქმედებებისა და ცვლილებებისკენ მოუწოდებს. პრეზიდენტი გარკვეულ შეცდომებსაც აღიარებს და ამბობს, რომ პარტიას ბიუროკრატიული დახავსების ნიშნები დაეთყო. მიხეილ სააკაშვილის აზრით, ნაციონალური მოძრაობა უნდა ჩამოყალიბდეს ისეთ პარტიად, რომელიც ერთის მხრივ იდეების გენერატორი იქნება, მეორეს მხრივ კი ამ იდეებს ფართო საზოგადოებრივი დისკუსიის საგნად აქცევს. პრეზიდენტი ნაციონალური მოძრაობის წევრებს მოუწოდებს, რომ პარტიული სტრუქტურის ყველა დონეზე შეჯიბრებითობა და არჩევნები სტაბილურად, სტანდარტულად საყოველთაო პრინციპად იქცევს. შექმნათ ისეთი სტრუქტურა, სადაც ყველა ძირითადი გადაწყვეტილება მიღებული იქნება კოლექტიურად ხმის უმრავლესობით. ქვეყნის პირველი პირი ნაციონალური მოძრაობის ახალი წევრებით შევსების აუცილებლობაზე საუბრობს. პრეზიდენტის შეთავაზების ადრესატებისგან უკვე მოყვა გამოხმაურება. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ეს იყო არა უბრალოდ განცხადებები, არამედ რეალური სურვილი, რეალური გარდაქმნებისა პარტიაში, დავამტკიცეთ თუნდაც პრაიმერისით, ხოლო ყრილობა და ყველა შემდგომი ნაბიჯი იქნება სწორედ ამ განახლების პროცესის გაღარმავება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის წერილი, რომელიც პრეზიდენტმა დაწერა და გამოაქვეყნა პარტიის წევრების მიმართ. ეს ნიშნავს იმას, რომ არსებობს სრული ფუნდამენტური განახლებისა პარტიის მართვის მთელი სიმძიმე და მთელი მართვის ცენტრი გადავიდეს ასევე კოლექტიურ ორგანოში, საბჭოში, და საბჭო იყოს ფაქტობრივად მმართველი პარტიისა.